ვიდრე უფრო მეტი მხილების დრო დადგება, მანამდე ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა გაარკვიოს, ვინ იქნება მისი ახალი თავმჯდომარე. დღეს სწორედ ის დღეა, როცა ეს პროცესი უნდა მოხდეს, მაგრამ შეიძლება ითქვას, სააკაშვილის ინტერვიუმ არჩევნებიც კი გადაფარა. შეუშალა თუ არა ხელი ამ განცხადებებმა მიმდინარე არჩევნებს, გიორგი აბაზაძე გვეტყვის, რომელიც დღეს მთელი დღე ნაციონალური მოძრაობის ოფისში იმყოფებოდა. გიორგი, გისმენთ. Тя процеси რომ დაზიანდა ეს კარგად დაჩვენა მთელი წინა საარჩევნო პერიოდის ურთიერთბრალდებებიდან და შემდეგ უკვე იმ განცხადებებმა რომელსაც დღეს მთელი დღის განმავლობაში ფლანგებად დაყოფილი თანაგუნდელები ერთმანეთის მისამართით აკეთებდნენ. შეიძლება ითქვას მიხალ სააკაშვილის ინტერვიუმ შიდა დაპირისპირება კიდევ უფრო სააშკარაოზე გამოიტანა. აღსანიშნავია ისიც რომ მთელი დღის განმავლობაში თავმჯდომარეობისთვის მებრძოლი არც ერთი კანდიდატი არც აქ ოფისში და არც მედიასთან არ გამოჩენილა, თუმცა მაგრამ განსხვავებით მოგვიანებით უკვე საღამოს ლევან ხაბეიშვილი აღმოჩნდა გამონაკლისი და თავის რამდენიმე მხარდამჭერთან ერთად მოვიდა პარტიის ოფისში და ამბიციური ბრიფინგით ჩაატარა. თავად ღრმად წამს რომ მეორე ტური არ იქნება და თავად გაიმარჯვებს. ასევე ლევან ხაბეიშვილმა გამოაცხადა ცხელი ხაზი მის მხარდამჭერებს მიმართა, თუ კი ვინმეს რაიმე პრობლემა შეექმნებათ სწორედ ამ ნომერზე უნდა დაარეკონ, თუმცა მოგვიანებით მის ამ ბრიფინგს რამდენიმე წუთში უპასუხეს პარტიის საარჩევნო კომისიიდან და თქვეს, რომ პარტიაში არსებობს მხოლოდ ერთადერთი ცხელი ხაზი. რაც შეეხება ამ დროისთვის არსებულ ვითარებას, ბოლო ანუ 18 საათის მონაცემებით 25000-ზე მეტმა მხარდამჭერმა გააკეთა საკუთარი არჩევანი, ეს კი არის უკვე 51%. არანაირი მეორე ტური ამ არჩევნებში არ იქნება, ჩვენ დამაჯერებლად მოიგებს ნაციონალური მოძრაობა და ის ამორჩეველი ვისაც უნდა მოქმედება, მოძრაობა, ბრძოლა და ნაციონალური მოძრაობის წარმატება. უკვე მონაწილეობა პროცესში მიიღო ფაქტობრივად ამორჩეველთა სიის 50%-ზე მეტმა. რაც რა თქმა უნდა მიგვითითებს იმაზე, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი ამორჩევლისთვის ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. როგორ განვითარდება მოვლენები ბანაკებად დაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში, ბუნებრივია პოლიტიკურ სპექტრში ინტერესი დიდია, თუმცა ქართულ ოცნებაში ამობენ, რომ შესაკრებთა გადანაცვლებით არ შეიცვლება ჯამი, რადგან პრობლემა არა თავმჯდომარის, არამედ ამ პარტიის იდეოლოგიაშია, რომელიც საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის არის მიუღებელი. ერთეს არჩევნები ვერ შეცვლის იმ ზნეს, რაც ამ პარტიას გააჩნია, ერთადერთი მხოლოდ აჩქარებს ამ პარტიის დაშლისა და გაქრობის პროცესს, რაც არის დამსახურებული. კიდევ უფრო უარეს საკეთებენ ახლა ერთმანეთის წინააღმდეგ. ეს არის ამ დე-ფაქტო რაც გვაქვს ახლა მოცემულობა მთავარი ოპოზიციური პარტიის დასასრულის დასაწყისი. ნებისმიერ შემთხვევაში გამოიმარჯვებს საქართველო, იმიტომ რომ ამ არჩევნებით და ამ დაპირისპირებით ნაციონალურ მოძრაობის შიგნით ზიანდება ქვეყანაში პოლიტიკურ დღისდასრულში დესტრუქციის შემომტანი მთავარი ძალა. არჩევნების პირველი დღე ნაციონალურ მოძრაობაში რამდენიმე წუთში 21 საათზე შეჯამდება, აქ ყველა თავის გამარჯვებაში დარწმუნებული, თუმცა ვის მიემხრობა ელექტორატი, ეს უკვე ორშაბათს დღის პირველ ნახევარში გახდება ცნობილი. 59.622 ამ მომრჩევლისთვის 48 საათიანი პერიოდია განსაზღვრული. მადლობ გიორგი აბაზაძე საუბრობ